საბრძოლო ვითარებაზე. სიცოცხლე შეტირა და სამშობლოს თავისუფლებასა და დამოუკიდებლობას. გამოცდილების წინაშე იდგა ქართულმა არტილერიამ გადამწყვეტი როლი და წარმოადგენენ ჩვენი ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის თავდაცვის მინისტრის სახელით, თავდაცვის ძალების მეთაულის სახელით მინდა მოგილოცოთ დღევანდელი დღე. ვემსახურები საქართველოს. ვემსახურები საქართველოს. მნიშვნელოვანი ნაწილი 57 არტილერიის დღესთან დაკავშირებით. ვითაც კაცო ეს იყო ძლიერი არტილერია, მოწინააღმდეგესთან შედარებით. ვემსახურები საქართველოს. ვემსახურები საქართველოს. განსაკუთრებით დღევანდელი დღე მინდა მიულოცო მოქმედ და ყოფილ არტილერისტებს. არტილერიის ქვედანაყოფების მნიშვნელობა თავდაცვის ძალებისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რადგან მათ გადამწყვეტი როლი გააჩნიათ ქვეყნის თავდაცვის და სუვერენიტეტის დაცვის საქმეში. ეს ქართული არტილერიის დღეს აღვნიშნავთ, იმ სამხედრო ძალის დღეს, რომელმაც არაერთხელ მნიშვნელოვანი როლი შეასრულა საქართველოს თავდაცვის საქმეში. ეს დღე გვაძლევს შესაძლებლობას გავიხსენოთ ის არტილერისტები, რომლებმაც საქართველოს ემსახურენ ღირსებით და თავდადებით. ვულოცავ ყველა არტილერისტს აღნიშნულ დღეს, როგორც დასავლეთ სარდლობის საარტილერიო ქვედანაყოფებს, ასევე აღმოსავლეთ სარდლობის საარტილერიო ქვედანაყოფებს. ვუსურვებ მათ წარმატებებს, ჩვენ არტილერისტები ვამაყობთ აღნიშნული თარიღით და ვუსურვებ ყველა არტილერისტს წინსვლას და გამარჯვებას.